2021 წლის დასაწყისში ბრალდებულმა მეტსახელად ხათუნამ თურქეთის და ბულგარეთის მოქალაქეებთან ერთად ჩამოაყალიბა ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფი. დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები წინასწარ შემუშავებული სქემის შესაბამისად ნარკოტიკული საშუალებების დაფასოებას და საქართველოში წინასწარ შერჩეულ ლოკაციებზე განთავსებას ახდენდნენ. ორგანიზებული ჯგუფის წევრებმა ნარკოტიკების რეალიზაციიდან შემოსული თანხების ჩარიცხვისთვის საჭირო საბანკო ანგარიშები გახსნეს და ნარკოვაჭრობით მიღებული შემოსავლების ლეგალიზაციას და საზღვარგარეთ გატანას ახდენდნენ. დანაშაულებრივი ჯგუფის საქმიანობაში მათ ეტაპობრივად ჩართეს უცხო ქვეყნის და საქართველოს მოქალაქეები. მათ შორის ორ ბრალდებულს წინასწარ განუსაზღვრეს შესაბამისი ფუნქცია და როლები. კერძოდ, მათ უნდა უზრუნველეყოთ ნარკოვაჭრობის შედეგად მიღებული ფულადი თანხების ტრანზაქციების განხორციელება, საქართველოში განახდებული თანხების მობილიზება და ფულადი გზავნილებით საზღვარგარეთ გადარიცხვა. ბრალდებულებიდან ერთ-ერთს, რომელიც ადვოკატია, ასევე დამატებით საჭიროების შემთხვევაში დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებისთვის შესაბამისი იურიდიული დახმარება უნდა აღმოეჩინა. და ამ გზით დანაშაულებრივი ქმედების ორგანიზატორებთან დაკავშირებული სამართალდამცავების ხელთ არსებული ინფორმაცია მოეპოვებინა და საბანკო დაწესებულებებთან წამოჭრილი პრობლემები მოეგვარებინა. დანაშაულებრივი სქემა ხორციელდებოდა შემდეგნაირად. ბრალდებულებმა იმ საბანკო ანგარიშების გასახსნელად, სადაც ნარკოტიკული საშუალების დისტანციურად შემძენებს უნდა ჩაერიცხათ თანხები და მისი წარმომავლობის შესანიღბად განეხორციელებინათ ტრანზაქციები, საქართველოში 2021-2022 წლებში ჩამოიყვანეს თურქეთის და ბულგარეთის მოქალაქეები, ასევე უცხოეთში მყოფი ბრალდებულების ოჯახის წევრები. ორგანიზებული ჯგუფის წევრები საქართველოში იყენებდნენ რამდენიმე უცხოურ ტელეფონის ნომერს, რომლის მეშვეობითაც დისტანციურად შესაძლებელი იყო ნარკოტიკული საშუალების, ეგრეთ წოდებული შეკვეთის მიღება და საბანკო ანგარიშის მიწოდება. ანგარიშსწორების შემდგომ ნარკოტიკის შემძენებს ლოკაციას და ადგილმდებარეობის ფოტოს უგზავნიდნენ. მას შემდეგ, რაც ორგანიზებული ჯგუფის წევრებმა ნარკორეალიზაციისთვის საჭირო ქსელი შექმნეს, ეტაპობრივად დაუკავშირდნენ და შეუთანხმდნენ საქართველოს და უცხო ქვეყნის არაერთ მოქალაქეს, რომლებიც ფულადი თანხის სანაცვლოდ ახორციელებდნენ სხვადასხვა ნარკოტიკული საშუალების უკანონოდ შეძენას, შენახვას, დაფასოებას, ლოკაციებზე განთავსებას და გასაღებას. საქართველოს და უცხო ქვეყნის მოქალაქეები ასევე საჭიროების შემთხვევაში დანაშაულებრივი გზით მობილიზებული თანხების საქართველოში განაღდებას და გადარიცხვას ახორციელებდნენ. აღნიშნული პირები ორგანიზებული ჯგუფის ხელმძღვანელებთან შეთანხმებით საქართველოს სხვადასხვა რეგიონში უკანონო დინახავდნენ და სარეალიზაციოდ ლოკაციებზე ათავსებდნენ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკულ საშუალება ჰეროინს, კოკაინს, ბუპრენოფრინს, მეთადონს, მეტამფეტამინს, ამფეტამინსა და MDMA-ს. ნარკოტიკების რეალიზაციიდან მიღებული თანხის ნაწილი გარკვეული პერიოდულობით პირადი გადარიცხვის დანიშნულებით ირიცხებოდა ნარკოტიკული საშუალებების საქართველოში უშუალოდ გამავრცელებელ პირებთან დაკავშირებულ საბანკო და ონლაინ ტოტალიზატორის ანგარიშებზე. 2021-2023 წლებში თურქეთის 3 და საქართველოს 13 მოქალაქის, ეგრეთ წოდებული დამდების ანგარიშებზე, ჯამში გადარიცხულია 1,251,125 ლარი და 329,750 ამერიკული დოლარი. აღნიშნული სისხლის სამართლის საქმის გამოძიების მიმდინარეობისას საგამოძიებო უწყების მიერ 8 ეტაპად განხორციელდა ნარკოტიკული საშუალებების საკონტროლო შესყიდვა, რა დროსაც ამოღებული იქნა სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალებები. ორგანიზებული ჯგუფის მიერ სპეციალურად გახსნილ საბანკო ანგარიშებზე 2021-2023 წლებში ნარკორეალიზაციის შედეგად ძირითადად სწრაფი გადახდის აპარატების საშუალებით ნარკოტიკული საშუალების შემძენებმა ათასობით ტრანზაქციად ჯამში ჩარიცხეს 15,223,061 ლარი, 2,567,004 ამერიკული დოლარი და 10,210 ევრო. აღნიშნული განსაკუთრებით დიდი ოდენობით უკანონო შემოსავლის ლეგალიზაცია კი განხორციელდა რამდენიმე ხერხით. პირველი. 2021 წლის გაზაფხულიდან ბრალდებულები, რომლებიც ჩართულები იყვნენ დანაშაულებრივი ჯგუფის საქმიანობაში და შესაბამისი მინდობილობების საფუძველზე განკარგავდნენ ორგანიზებული ჯგუფის სარგებლობაში არსებულ ქართულ საბანკო ანგარიშებს, გარკვეული პერიოდულობით თანხებს აკონვერტირებდნენ უცხოურ ვალუტაში. დროის უმცირეს ინტერვალში რიცხავდნენ ასევე მათ სარგებლობაში არსებულ სხვა არარეზიდენტ ან ნარკოვაჭრობაში ჩართულ პირთა ანგარიშებზე
და მხოლოდ ამის შემდეგ ირიცხებოდა ორგანიზებული ჯგუფის ხელმძღვანელების თურქულ ბანკებში გახსნილ ანგარიშებზე. ზემოაღწერილი სქემით, ბრალდებულებთან და მათთან დაკავშირებულ სხვა თურქულ ანგარიშებზე გადარიცხულია ჯამში 2,029,552 ამერიკული დოლარი და 531,986 ფუნტი სტერლინგი. მეორე, გარდა აღნიშნული სქემისა, ერთ-ერთი ბრალდებული ორგანიზებული ჯგუფის ხელმძღვანელ პირებთან შეთანხმებით, გარკვეული პერიოდულობით ახორციელებდა არარეზიდენტ პირთა ანგარიშებიდან თანხების განაღდებას საქართველოში, რომელთა ნაწილიც ფულად იგზავნილის სახით იგზავნებოდა საზღვარგარეთ, სხვადასხვა მოქალაქის სახელზე. ამავდროულად ბრალდებულებმა 2023 წლის დასაწყისიდან ნარკოტიკული საშუალების გასაღებისა და უკანონო შემოსავლის ამგვარი ფორმით ლეგალიზაციის სქემაში ჩართეს კიდევ ერთი პირი, რომელიც სრულად იქნა ინფორმირებული დანაშაულებრივი ჯგუფის საქმიანობისა და თანხების წარმომავლობის თაობაზე. შესაბამისად, ბრალდებული სისტემატიურად ახორციელებდა საბანკო ანგარიშებიდან თანხების გატანას და ბანკომატით განაღდებას, რომელსაც განკარგავდა ორგანიზებული ჯგუფის ხელმძღვანელ პირებთან შეთანხმებით. აღნიშნული პირების მეშვეობით, თურქეთში სწრაფი ფულად იგზავნილებით ჯამში გადარიცხულია 47,412 ამერიკული დოლარი, რაც შეეხება 2021-2023 წლებში დანაშაულებრივი ჯგუფის მიერ საქართველოსა და საზღვარგარეთ უცხოურ ვალუტაში კონვერტაციის შემდეგ ბანკომატებით განაღდებული თანხის ოდენობას, იგი ჯამში შეადგენს 740,502 ლარს, 560,173 ამერიკულ დოლარს და 162,124 ევროს. მესამე. ასევე დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებმა აღნიშნული სქემის პარალელურად 2022 წლის დასაწყისიდან უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის მიზნით დაიწყეს საზღვარგარეთ უძრავ-მოძრავი ქონების შეძენა. ზემოხსენებული ფორმით და დანიშნულებით ჯამში გადარიცხულია 5,126,491 თურქული ლირა, 67,247 ფუნტი სტერლინგი და 14,289 ამერიკული დოლარი. ამდენად ჩატარებული კომპლექსური გამოძიებით იდენტიფიცირდა ორგანიზებული ჯგუფის სამი ხელმძღვანელი, ორი ჯგუფის წევრი და 16 ეგრეთ წოდებული დამდები. ამასთანავე გამოვლენილი და აღკვეთილი იქნა დანაშაულებრივი სქემა, რომლითაც საქართველოში ხდებოდა ნარკოტიკული საშუალებების უკანონო გასაღება და ნარკოვაჭრობის შედეგად მიღებული თანხების ლეგალიზაცია.